Aqamshi dobis bmris gundi zarmogidgen sakmis kurs romelsats pekha batsikadze gaotsveba. Sapensio saagentos tavshdomare taamdeobas toebs Georgi Daneliam ganxareba sakutar Facebook gverdze gaortsela mimachnia rom sapensio fondchi chemi misia dasrulebulia uke utsqeba uke chamuqalibda zlie sakhamtsepo institutat romelits girsol rols itamashas kveqnis shemdgom ganitarebashi da romelsats kargad gaotsvebian chemi shemtsrulebi tsars Georgi Daneli aseve misii ganxadebit romelts Facebook gverdze daitsera is safinanso sabanko sektorshi gaagzereb sakmeobas. Parlamentul premier-ministru Gamoslo agzeldeva, am tot epșit acolo care bășul deputate bismir dasmus, care tot spasu Khobski, tot biznațiile sancțiile bista, misia axrule bis politic a se hebota. Mașem negrat să negresu de buli, pina sur sancțiile bismir dat se bușe muge buli, deși zgudu ebi. Cargo producția sunt negoșire bit, ciuenii poziția ego schadim tau uitue, ciuenii famal ganu schadet ro ciuenii. Საქართველოს არ გახდება სანქციების გულისხმობის ადგილი. Საქართველოს მთავრობა ეფექტიან კონტროლს ახორციელებს, შექმნილია ეფექტური სისტემა, რომელიც მინიმუმამდე აზღობს აი ამ რისკებს. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენს კოლეგებს, ჩვენს პარტნიორებს გავუზერთ ინფორმაცია, რომ 1300-მდე შემთხვევა გვაქვს იდენტიფიცირებული ფინანსთა სამინისტროს. Ჩვენ ვაცნობთ Europel colegii, Europel, să cum spui, pentru că sunt mati cu ei nebidan modiodnen, moi marte bodo modioda es sancțiile vor produce. Și un acet cu ei marebit, și un Europel megovreb. Arts erti pacti megovreb. Suri pasul domnul Vasile. Arts erti pacti are în țar mod genili, și un smimart, rom, sacartolom, vilmes, raime sancții. Gwerdis aredebashi daekhmara. Irakli Gharibashvili Tbilisi akhali aeroportis ashenebis chesakhebats kitkhes deputatis kitkhva shekhebodo Vazianshi aeroportis ashenebis sashualebas usaptkhvebis standardebidan gamondiner. Irakli Gharibashvilis tkmit Vazianis territoria bevra didia vidre makhal saertashebiso aeroports jirdeba. Samakhalku bortebis usaptkhvebis prenis rejimi ar daushebs imas. Magis Garșembo e fost Sanfedor în Nacele, cu enisitor, ori Didi Nacele, Sanfedor și NRT, Adava Sahele, plus Amasare, Colaze Didi Poligonis, Sanfedor Poligonis, fizicul Atarșele vor e fost Samokolako, Samokolako aerodromul, dar Garșembo e fost Sanfedor în Nacele. Lasul Șeba, am Sanfedor în Nacele, scade Axuaganda, Ateule, bit milioane la Arida, Arida Harjuli, am sistemul s-a scobat și. Vazianis, teritoriul de dar cuvinte, scrase hectare partobi, scrase hectare. Ჩვენ cu gadați cu da, s-a bolot cu levi bașul în samas, gadați de s-a bolot am teritoriul de ahale erbut să șeneba, dar cu samas ormuz dat hectare ce de un polut. Dar cum da, ce am s-a bolot gadați cu drept, mi-i ureț, mi-i ureț, ce ni expert epis, s-o pliuși snobili agher pe companie epis, ce-ar șemdec, da? Detaluri cu levi bis, da, s-o levi șemdec. Potsada Constanța Șori s-a bornat mimo slodai, o să atârto să am zărut episasot, cum s-a dat metri în boran, s-a atârto automobile bisele containere bisgada zidui zgardam, subuche automobile bisdam, zarta gada cu anisa șole bațax. Potsada Constanța Șori s-a bornat mimo slodai, s-a puzne bisaki, tri greșeau izbris platform, mi s-a mușau forma cigani, hiles, ramușno lobax, a cato s-a dat rumine cioris. Agnișnu s-a zgol ca ușir, dar aga muțo e birce, bako e canas, raz gazdil, turtna, ca disi efectin, om să horeba sa perheps, elene gogberașul e sa obra platform, smonațile, evsta detalebit. Საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივნის შეფასებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა გადამზიდავებისთვის და ზოგადად სატრანსპორტო სექტორისთვის და არის საქართველოს ევროპასთან დასაახლებლად გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი.
Borani არის 104 ადგილის ტევადობის და შეუძლია სწორედ ამდენი მსუბუქი თუ სატვირთო ავტომობილის გადაყვანა. Რამოდენიმე მილიონიანი ინვესტიცია განხორციელდა, ეს პროექტი განხორციელდა ITMC-ის სტრატეგიული თანამშრომლობით ISAMOC-ში Shipping Line-ის მიერ, ისაწარმოებს ესე ვთქვათ ამ გემის დაფრახტვას და ოპერირებას და ITMC-ს აქვს ესე ვთქვათ ნახევარი გემის შევსების პრეროგატივა. Თითოეული პროექტი, რომელიც გვაახლოვებს ევროპულ გაზომილებასთან და რა თქმა უნდა შავ ზღვას აქვს ამოუწურავი საშუალება და პერსპექტივა ევროპასთან თანამშრომლობის ჩათვალეთ რომ ეს არის ქვეყნის ეკონომიკური და ასევე პოლიტიკური წარმატება. Იცით რა არის ექსპერტები ამბობენ ზოგიერთი ექსპერტი რომ ჩვენ არ გვაქვს ევროპასთან სახმელეთო საზღვარი. Ჩვენ ევროპასთან სახმელეთო საზღვარი არ გვაქვს, მაგრამ საზღვაო განზომილება გვაქვს, საზღვარი, რომელიც მე ვიტყოდი არანაკლებ მნიშვნელოვანია ვიდრე სახმელეთო საზღვარი. Სწორედ შავი ზღვა უნდა გამოვიყენოთ ევროპულ სივრცესთან უფრო მეტად დასაახლოებლად. ძალიან მიხარია, რომ პირველმა საბორნე მიმოსვლამ ყველანაირი პრობლემის გარეშე ჩაიარა. ფოთიდან კონსტანცამდე გადაზიდვას ორი ღამე სჭირდება, რომელიც თავის მხრივ უკვე დიდი მიღწევაა. კონსტანცას პორტს კარგი ადგილმდებარეობა აქვს. Შესაბამისად, როდესაც ბორანი კონსტანცაში ჩავა, ძალიან სწრაფად შეიძლება ერთი გადაიზიდოს ევროპაში. Ეს პროექტი მეტად აკავშირებს საქართველოსა და რუმინეთს და ამ მხრივ კიდევ უფრო მეტ განვითარებას ველოდები. Ფოცა და კონსტანცას შორის წლის ბოლოდან კიდევ ერთი ბორანი მოძრაობს. Ამჯერად კომპანია პონტოს მერითაიმი პროექტს კონსტანცას ერთ-ერთ ტერმინალთან პარტნიორობით განახორციელებს, როგორც პატა დაიაური აცხადებს DP World-ს კონსტანცაში ინფრასტრუქტურაში 75 მილიონი დოლარი აქვს ინვესტირებული და ადგილზე ნავმისადგომსა და მულტიმოდალურ ტერმინალს აშენებს. Ჩვენი ყველასი ვინც ოპერირებას აპირებს შავ ზღვაზე კონკურენტი პრინციპში სახმელეთო მარშრუტია. Ძალიან დიდი ნაკადია სახმელეთო მარშრუტზე და უნდა გადმოვხვდეთ, იმიტომ რომ შავ ზღვაზე განვითარებული არ გვაქვს საბორნე მიმოსვლა სრულად და ჩანასახის რეჟიმშია ჯერჯერობით. Რაც შეეხება ჩვენს გეგმებს, ჩვენ დამოკიდებული ვართ DP World-ზე, რომელიც არის ჩვენი პარტნიორი, ტერმინალი კონსტანცაში ახორციელებს ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, ინვესტიციას. Დასრულდება მეოთხე კვარტალში და ჩვენც მეოთხე კვარტალში შევუერთდებით ამ მარშრუტს. დღესდღეობით სახმელეთო მარშრუტით ერთ მიმოსვლას, ერთ ბრუნს თურქეთიდან წასვლით. Მე ახლობით 21-24 დღე ჭირდება, ეს არის იდეალური შემთხვევა სხვათა შორის. Ანუ თვეში ერთს ასწრებთ, საზღვაო მარშრუტით მოასწრებთ ორს და ეს უფრო იაფი იქნება. ცალსახად უფრო ნაკლები რისკები აქვს. Ფოცა და კონსტანცას შორის საბორნე მიმოსვლის დაწყება მნიშვნელოვანი სიახლეა გადამზიდავებისთვის და ზოგადად სატრანსპორტო სექტორისთვის, თუმცა ჯერ კიდევ ბევრი გამოწვევა აქვს ქვეყანას იმისთვის, რომ გაზრდილ ტვირთნაკადს მოემსახუროს. Ერთ-ერთი მსხვილი ლოგისტიკური კომპანია კავკას ტრანს ექსპრესის დამფუძნებელი არასათანადო ინფრასტრუქტურასთან ერთად საუბრობს გართულებულ საბაჟო პროცედურებზეც, რაც საერთაშორისო სანქციებს და რეგულაციებს უკავშირდება. Როგორც გია დანელია განმარტავს, ხშირ შემთხვევაში ტვირთი საბაჟოზე ორ კვირაზე მეტი დროითაც წყომდება, რაც გადამზიდავებისთვის მნიშვნელოვანი წნეხია. Გამოწვევა არის სერიოზული და როგორც ადრე აღნიშნავდი, ინფრასტრუქტურა ცოტა კოჭლობს ამ მიმართულებით. დასახვეწია, რა თქმა უნდა, იქ გამტარიან უნარიანობას ბევრი რაღაც აფერხებს. Პირველ რიგში პორტები სულ არის, ასე ვთქვათ, საცობები, მერე იქ საბაჟო უფრო არ ყოფნის ტერიტორიები, ტერმინალები, დაყოვნებები არის. Მაგალითად, საქმის გარჩევა, თქვათ, შემოვიდა საბუთი, ხო? Იმის ანალიზი, იმის რამოდენიმე ინსტანციას გადის, არამარტო საბაჟოს, იქ არის, თქვათ, რაღაც სხვა, ასე ვთქვათ, უწყებები, რომელშიც უწევს ამ საბუთებს გავლა და ყოვნდება რა, თუ თქვათ, ჯერტი 10 სამუშაო დღეს ბევრია, როცა საბაჟო და სხვა უცხოები ამბობს 10 სამუშაო დღეში პასუხი, მაგრამ ხან ხდება, რომ ეს კიდევ უფრო ყომდება და თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა ტვირთის მეპატრონე ხარ და ხდებით აი ესეთ იმაში, ვთქვათ, წნეხში 10 დღე და 2 10 სამუშაო დღე ნიშნავს ორ კვირას. შუადერეფნის მიმართ მაღალი ინტერესი ნარჩუნდება და საქართველოს პორტების დატვირთულობაც კვლავ მაღალია. Მეორე კვარტლის შედეგები ჯერ საჯარო არ არის, ხოლო პირველი კვარტლის სტატისტიკას თუ დავეყრნობით, 2023 წლის პირველ კვარტალში საქართველოს ნავსადგურებში ჯამურად 157973 ერთეული ტვირთი გადაამუშავეს, რაც 2022 წლის ანალოგიურ პერიოდთან მიმართებაში 46%-იან მატებას წარმოადგენს. ბექა,
მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო განავზუდ გადაცემა. საქსტატის წინასწარი შეფასებით 2023 წლის მაისში წინასწარი შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 7% შეადგინა, ხოლო 2023 წლის პირველი ხუთი თვის საშუალო მაჩვენებელი 7.5% განისაზღვრა. საქსტატის ინფორმაციით მაისში კერძო სექტორის ბრუნვამ დღგ-ს გადამხდელი კომპანიების ბრუნვამ 11.2 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წლიურად 5.2% არის გაზრდილი. 2023 წლის მაისში ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: მშენებლობა, ინფორმაცია და კომუნიკაცია, ვაჭრობა, ტრანსპორტი და დასაწყობება, საფინანსო და სადაზღვაო საქმიანობები, ნათქვამია საქსტატის ანგარიში. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.